გამაგზავნოთ გამოშვებას. გუშინ პარლამენტის შენობიდან მუშა გადმოვარდა, რომელიც მინების დაწებების სამუშაოებს ასრულებდა. მშენებარი პარლამენტის და საავადმყოფოს პრესსამსახურში შავგულიძის გადმოვარდის ამბავს კატეგორიულად უარყოფდნენ. თუმცა ინფოცხრის გადამღებმა ჯგუფმა გიორგი შავგულიძესთან ინტერვიუს ჩაწერა მოახერხა. დაზარალებული ყვება, რომ მუშაობისას თოკის დამჭერი დასრიალდა და გადმოვარდნა სწორედ ამან გამოიწვია. როგორც გაირკვა 21 წლის გიორგი შავგულიძე კარგი მუშაობისთვის პრეზიდენტის მიერ ღირსების ორდენით არის დაჯილდოებული. არ გატეხილი, უბრალოდ იმტყუნა გასრიალდა. აჰა, ნუ შემოთო თუ რა. სოველი იყო საპონს მარობს და ეს საპონმა გასრიალა ბაზარზე ჩამგედი. აჰა, გასაგებია. რამდენ ხშირად ხდება ეგეთი ფაქტები გენ? პირველი ფაქტი იყო ეს სამი თვის განმავლობაში. პასუხისმგებელი პირი მინდა, რომელიც გამესაუბრება და ამიხსნის სიტუაციას. ან რომელსაც გადმოვარდა პარლამენტიდან მუშა და რა მოხდა ზოგადად? თათბირზე არიან? ანუ ვიშეულია. ის დამთავრდება თათბირი, არ ვიცი. ბატონო, ანუ თქვენ შეგიძლიათ დამიდასწროთ ინფორმაცია, რომ ეს გადმოვარდა? მე დაგიდასურებთ, არ ვიცი. აღნიშნული აქტი უბრალოდ შემოყვანილი პაციენტის შესახებ გრძელი ინფორმაცია არაა.